საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვა დანაყოფებთან ერთად გაზრდილი რაოდენობით უზრუნველყოფს სამთო კურორტებზე უსაფრთხოებას. მოთხილამურე პატრული, რომელიც გადამზადებულია და აღჭურვილია შესაბამისი ეკიპირებით, სასრიალო ტრასებზე უზრუნველყოფს მარწეს რიგს, საჭიროების შემთხვევაში მოქალაქეებს აღმოუჩენს მყისიერად დახმარებას. გუდაურსა და ბაკურიანში საგზაო უსაფრთხოების მიზნით სეზონთან დაკავშირებით გაზრდილია საპატრულო ეკიპაჟების რაოდენობა, ვინაიდან უზრუნველყოფილი იყოს უსაფრთხო და შეუფერხებელი გადაადგილება. დაცვის პოლიციის დეპარტამენტი მთის კურორტებზე დამსვენებელთა უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. სამთო სათხილამურო ზონებში საბაგიროების მიმდებარედ ვაკონტროლებთ წესრიგს, ვმართავთ რიგებს და ოპერატიულად ვრეაგირებთ ნებისმიერ დარღვევაზე, რათა დამსვენებლებს მშვიდი და უსაფრთხო გარემო შეუქმნათ. დაიწყო ზამთრის სეზონი გუდაურში. აღსანიშნავია, რომ შესაბამისი სამსახურები ჩართული არიან კურორტის უსაფრთხოებაში და იმედი გვაქვს, რომ წელს ბევრი სტუმარი გვეყოლება.